კრიზისში ძალიან ბევრი კომპანიისთვის ბევრი პრობლემა აღმოჩნდა გამოწვევა. ტერაბანკი კი არაერთ ქართულ ბიზნესს დაეხმარა და მათ შორის ერთ-ერთი იყო მარანი ჩუბინი და მისი დამფუძნებელი, რომელიც საკუთარ საქმეზე უზომოდ შეყვარებული თორნიკე ჩუბინიძეა. ეს არის ადგილი, სადაც დღემდე უწყვეტად გრძელდება ქვევრში ღვინის დაყენების ტრადიცია და სადაც ყველა სტუმარს უფრას კაკლის ხის ჩრდილში უშლიან და სადაც ქართული სტუმართ-მასპინძლობისთვის სხვადასხვა წონიან მედიასთან საუბრობენ, მათ შორის ჩამონათვალში CNN-საც ნახავთ. რა ეტაპზეა დღეს ჩუბინიძეების მეურნეობა, როგორ აპირებენ განვითარება გაფართოებას და რა გამოწვევებს უმკლავდებიან? კახეთში, ისტორიულ სოფელ შილდაში, მარიამ ადამია გამოგზაურებს. სტუმართ-მასპინძლობის კულტურა საქართველოში მასპინძლის კარიდან იწყება, როდესაც დაკაკუნებისთანავე სტუმარს გაშლილ სუფრასთან ეპატიჟებიან. ეს ტრადიცია საუკუნეებია ნარჩუნდება ილიასეულ მიწაზე და დღემდე პირნათლად ასრულებენ, მათ შორის აქ, ჩუბინის მარანში, რომელიც 2016 წლიდან უმასპინძლდება სტუმრებს საკუთარი ღვინითა და მარნით. ქართული ღვინის გენეტიკური მეხსიერების ამბავი უნდა მოგიყვეთ. აი ისეთი, ახალგაზრდა ბიჭს დედაქალაქიდან გრემისა და ნეკრესის ისტორიულ მონასტრებს შორის გაშენებულ სოფელ შილდაში, რომ გადაასახლებს ვენახებს, რომ გააშენებინებს და უნიკალური ენდემური ჯიშებიდან საუკეთესო ხარისხის ღვინოს, რომ დააწურინებს. ეს 8000-წლიანი ღვინის ისტორიის ყველაზე ლოგიკური გაგრძელება და მომავალია, რომელიც ჩუბინის მარანში 2016 წელს დაიწყო. ერთ დიდ შემოქმედებაში გადაიზარდა, კომერციული განზომილება შეიძინა და ქვეყნის ფარგლებსაც გასცდა. ამ ყველაფრის უკან კი პატარა ოჯახი დგას დიდი გეგმებით. ამბობენ, რომ გაუმართლათ, რადგან შეიძლება ყველაფერი ზედმიწევნით კარგად იცოდე, პროფესიონალიც იყო, წლები ემზადო, პრინციპებს არ უღალატო და მაინც არ გაგიმართლოს ბუნება, რადგან მარნებში ჩამოსხმული ღვინის შემოქმედი ჯერ ხომ ბუნება და მერე მეღვინია. აქ კი ცის, ბუნების, მიწისა და ვაზის ერთობლიობამ შექმნა სასმელი, რომელიც ერთგვარი ხიდია ჩვენს წარსულს აწმყოსა და მომავალს შორის და ასე შენდება სოფელიც. 2016 წელს გადავწყვიტე, რომ დამეწყო მარნის მშენებლობა და ჩემი ცხოვრება მიმეძღვნა ამ საქმიანობისთვის. ინსპირაცია იყო ის, რომ საკმაოდ ძალიან საინტერესო საქმეა და მიმართულება განსაკუთრებით საქართველოსთვის, ასევე არის პერსპექტიული, მოითხოვს ძალიან დიდ შრომას, დროით რესურსსაც, მათ შორის ფინანსურ რესურსსაც, ასევე მაგრამ ასევე აქვს ძალიან კარგი ემოციური, პირველ რიგში ემოციური ამონაგები, ასე ვთქვათ, გეუფლება ეგეთი გზნობა და განცდა, რომ ეს შრომა ამად ღირდა. ღვინის დაყენების ხელოვნებაზე აქ დაუსრულებლად შეუძლიათ საუბარი, ხოლო თორნიკე ჩუბინიძე ერთ-ერთია იმ მეღვინეებს შორის, რომლებმაც უარი თქვეს ღვინის დაყენების საბჭოთა მემკვიდრეობაზე და განაცხადეს, რომ ქართული ტრადიციული მეღვინეობა და ეკოლოგია ერთმანეთის გარეშე უბრალოდ არ არსებობს. ეს დათქმული წესია, რასაც მკაცრად იცავენ. ამიტომაც ამ ტერიტორიებზე შვილივით გამაზრდილი და ქართულ აკვანში დარწეული ღვინო ჯერ კიდევ 4 წლის წინ შეამჩნიეს, შეიყვარეს და მისი პოპულარიზაცია მსოფლიოს 3 კონტინენტზე, მათ შორის იაპონიაში, ჩინეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში დაიწყეს. ესეც ხოა შანჰაი, ჰონგ-კონგი, სინგაპური და ბორდო. ეს ჩამონათვალი საუცილებლად გაიზრდება, თუმცა მანამდე დროა საჭირო და კიდევ უფრო მეტი შრომა, რომელიც აქაურობას ისედაც არ აკლია. გვაქვს დაგეგმილი, რომ გავაშენოთ ვენახი სხვა ჯიშებით. ხედულობაში მაქვს თეთრი, განსაკუთრებით თეთრი კახური ჯიშები, როგორც არის ქისი, ხიხვი, მწვანე და შემდეგ ვენახის გაშენების შემდეგ, როდესაც ის შევავს მოიარეობაში, უკვე ამ ყურძნისგან დავიწყოთ ღვინის წარმოებაც და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს და გეგმა, რომ ევროპის ქვეყნების მიმართულებით უფრო გავაქტიურდეთ, უფრო მეტ ქვეყანაში შევძლოთ ჩვენი ღვინის ექსპორტის გაფართოება.
ვისაც ქვეყნის გაცნობა უნდა, აქ სტუმრობა ალბათ საუკეთესო დასაწყისია, სადაც დეტალურად მოგიყვებიან აზიისა და ევროპის შესაყარზე გაშენებული ქართული ტრადიციებისა და სამზარეულო სპეციფიკას, ქართული ღვინის მრავალსაუკუნოვან ისტორიას და ქვევრის უძველესსა და უახლეს ამბებს. სწორედ ამ განსაკუთრებულობის წყალობით ჩუბინის მარანი CNN-ის ობიექტივშიც მოხვდა, თუმცა ერთადერთი, რაც აქაურობას აკლია, ეს სასტუმროა, რომლის აშენება აქაურობის შემქმნელებს უახლოეს მომავალში აქვთ დაგეგმილი. აი ასე, სოფლის საშენებლად თითო აგურსდებენ ყოველდღიურად, იზრდებიან და ღვინითა და ისტორიებით საკუთარ წვლილსაცდებენ საქართველოს პოპულარიზაციის მიმართულებით საერთაშორისო ბაზრებზე.